დღეს COVID-19-ის სულ მცირე 165 ვაქცინა გადის ტესტირებას მთელს მსოფლიოში. აქედან 135 პრეკლინიკურ ეტაპზეა. ამ დროს ვაქცინას ცხოველებზე, მაიმუნებსა და თაგვებზე ცდიან. თუ ეს საფეხური წარმატებით დაძლიეს, პრეპარატი კლინიკური ტესტირების პირველ ეტაპზე გადავა. პირველ ფაზაში ტესტავენ თუ რამდენად უსაფრთხოა ვაქცინა ადამიანებისთვის. ამ ეტაპზე ახლა 19 ვაქცინაა. ექიმები რამდენიმე ათეულ მოხალისეს აცრიან და გამუდმებით აკვირდებიან, რათა დარწმუნდნენ, რომ ყისიერი ნეგატიური რეაქცია არ მოყვება და რაც თავარია, რომ ვაქცინა ადამიანებში იწვევს ანტისხეულების გამომუშავებას, არა მხოლოდ ცხოველებში. ამ ეტაპის წარმატებით დაძლევის შემდეგ მეცნიერები ტესტირებას აფართოვებენ. მეორე ფაზაში ტესტირება უკვე რამდენიმე ასეულ ადამიანს უტარდება. ამ ეტაპზე ახლა 11 ვაქცინაა. ამ დროს ექიმები უფრო დეტალურად შეისწავლიან, თუ რა გავლენას ახდენს ვაქცინა მოსახლეობის სხვადასხვა ჯგუფებზე და მეტ ინფორმაციას იღებენ დოზირების და შესაძლო გვერდითი მოვლენების შესახებ. მესამე ფაზა უკვე 10,000-ობით ადამიანს მოიცავს. ამ დროს მოხალისეების ნაწილს ვაქცინას აძლევენ, ნაწილს კი პლაცებოს და ელოდებიან, როდის დაავადდებიან ისინი. სწორედ აქ წყდება საბოლოოდ ეფექტიანია და უსაფრთხოა თუ არა პრეპარატი. ამ ეტაპზე ახლა 8 ვაქცინაა. ზოგჯერ კვლევის დასაჩქარებლად ტესტირების ფაზები პარალელურად მიმდინარეობს. დღეისთვის არსებული მონაცემებით, რამდენიმე ვაქცინა მაჩვენა იმედის მომცემი შედეგები, თუმცა მესამე ფაზა ჯერ არც ერთს გაუვლია. დასავლეთში ვაქცინის საბოლოო დამტკიცებას დეკემბრისთვის ელიან. რუსეთმა 11 აგვისტოს გამოაცხადა, რომ დაარეგისტრირა ვაქცინა, რომელიც ახალი კორონავირუსის წინააღმდეგ იმუნიტეტს აღალიბებს. მანამდე ჩინეთში დაიწყეს ამ ქვეყანაში შემუშავებული პრეპარატის გამოყენება სამხედროების ასაცრელად. ამ ვაქცინებს ტესტირების მესამე ეტაპი არ გაუვლია.